მიმდინარე წლის ნოემბრის 7-დან გორის ნომერ 12 საბავშვო ბაღი ძველ იერსახეს დაიბრუნებს. შენობის რეაბილიტაცია უკვე დაწყებულია. სამუშაოების განსახორციელებლად სახელმწიფო 500.000 ლარს დახარჯავს. შენობაში, სადაც 2008 წლის რუსეთ-საქართველოს ომის შედეგად იძულებით გადაადგილებული პირები ცხოვრობდნენ, ახლა სამშენებლო სამუშაოები მიმდინარეობს. თამარ ადვაძე დეტალებით. მეთორმეტე საბავშვო ბაღაბახში სარეაბილიტაციო სამუშაოებს კომპანია შეპესე გრანიტი აწარმოებს. სამუშაოების განსახორციელებლად საჭირო თანხა საქართველოს მთავრობის მიმდინარე წლის 18 მაისის ნომერ 994-14 განკარგულების მიხედვით საქართველოს რეგიონებში განსახორციელებელი პროექტების ფონდიდან გამოიყო. სარეაბილიტაციო სამუშაოები დღეს ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებმა დაათვალიერეს. ჩვენ მოვინახულეთ 12 საბავშვო ბაღი იყო ძალიან ცუდ მდგომარეობაში და ქალაქშიც ჰქონდა პრობლემები ბავშვებთან, არ იყო ადგილები რომ მიეღოთ და ამიტომ მივიღეთ გადაწყვეტილება რომ გაგვერომონტებინა ეს 12 საბავშვო ბაღი. ხო და თქვენ ხა დავათვალიერეთ, დაწყებულია სამუშაოები, 2 ივლისს გაფორმდა ხელშეკრულება, სადაც დაიხარჯება 500.000 ლარამდე. მეთორმეტე საბავშვო ბაღის შენობაში 2008 წლის რუსეთ-საქართველოს ომის შემდეგ იძულებით გადაადგილებული პირები ცხოვრობდნენ. 2012 წლის 17 დეკემბერს კი ძლიერი ხანძარი გაჩნდა, რის შედეგადაც შენობის მეორე სართული მთლიანად დაიწვა. ამ დროისთვის საბავშვო ბაღი სამი სააღმზრდელო ჯგუფით ნაქირავებ ფართში განაგრძობს ფუნქციონირებას. ზემოთ აღნიშნული შენობის რეაბილიტაციის შემდეგ კი მეთორმეტე საბავშვო ბაღში 120-დან 150-მდე ბავშვის მიღება იქნება შესაძლებელი. იქნება ყველა შესაბამისი პირობა, რაც საბავშვო ბაღის უნდა იყოს და საკეთდება ყველაფერი. ეს არის მეტად სასიცოცხლო მნიშვნელობის, იმიტომ რომ ქალაქის ცენტრში არ აქვს ახლომახლო საბავშვო ბაღი. ხალხის მოთხოვნაც იყო, რომ რეაბილიტაცია გაკეთებულიყო, დაიწყეთ სამუშაოები და ნოემბრის დასაწყისისთვის ჩვენ გვექნება ერთ-ერთი საკეთესო გამართული ბაღი. სარეაბილიტაციო სამუშაოების ღირებულება 499.000 ლარში ადგენს. გორის მერიასა და შეპესე გრანიტს შორის ხელშეკრულება 2015 წლის 2 ივლისს გაფორმდა, რომლის მიხედვითაც საბავშვო ბაღის სრული რეაბილიტაცია 120 დღის განმავლობაში დასრულდება. სამუშაოები დაიწყეთ 2 ივლისს, მიმდინარეობს ტერიტორიის მოსუფთავება და შენობის გაწმენდა. ძველი საპროექტის მიხედვით ძველი კედლებისგან გასუფთავება, ძველი იატაკების აყრა და მისი გამოტანა და გადაყრანა ნაგავზე. ამ დროისთვის გორში მეთორმეტე საბავშვო ბაღთან ერთად მეექვსე, მეცამეტე, მეთოთხმეტე და მეთექვსმეტე საბავშვო ბაღების სარეაბილიტაციო სამუშაოებიც მიმდინარეობს. მათ სრულ რეაბილიტაციას შეპესე ალონისი 2015 წლის სექტემბრის დასაწყისში დაასრულებს. საერთო ჯამში გორში 2015 წელს სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებების შენობების რეაბილიტაციისათვის 623.400 ლარი დაიხარჯება.